ყველა მერთად კლიპი და შევაფასოთ ბათი ნამუშევარ. თუმცა ძალიან მკაცრად მოგავშით. მადლობა. ჩამზე სევდიანა თუ კრავს კარიგან შორებაზე ნერამდენეთ ჩაიხუტებს დარბი გულში გულს ელოდება ისიც ისევ გაზაფხულს რამღერებს ნეთავასე პაწაწინატოს ალბათ უნდა ისიც ვინმე ნაზად გათხო ამი ვიცხებულ მოგონებას გავს ჩემი გულიც ახლა მას გამიფერადე ეს დილა გამიფერადე ახლა შენამდე ვერ მოვა ჩემი გზა გაგანებამდე ეს რამე მონატრება დრო მიქცა ჩემი გულის ხმა გავადათ ამ გახლება ძლების სურნელი ალბათ ბევრი ნათქვამი და ბევრი